წვრეულმა უნდა იცოდეს ვინ მისთან დაძვრება ღამე, ვინ უსპარო. ყველაფერი უნდა იცოდეს. ეგ იცი. ეგ იცი სათავისო. საჩვენო და ინფორმაცია მოგაწოდო რა არის მთელი პრობლემები. ესე იგი რატო ვლაპარაკობ მე ამას? მილიურ გადახვევებსაც რატო ვაკეთებ? წუნებული, ბევრი წუნებული ამ საქმეს უყურებს, იცით როგორ? აი, სხვათა შორის რა. სხვათა შორის და შესაბამისად ეხლა არაფერი ბევრი დიდი თანხა ის არ არის, ხელფასი არ არის ამას არ დაგამართლებ, თუმცა მე რა უკრება მაგრამ სოფელში რო კაცი ხარ. სოფელიდან რა გამოდიხარ ძმო და ვიღებ 700-800 ლარს. მე კიდე პატარა შეგავად გამგებელი ქვია. დაკლები გეხარჯება სხვადასხვა კოსმეტიკურ ამბებში. უნდა დაეჩვენე მუქთა თავრობისგან. მიეცი, რომ მოგცა, უნდა გააკეთო. რომ მე ახლა